პროკურატურის საპროკურორო სამართლებრივი უფროსის მოადგილე. სანამ უშუალოდ საკითხზე გადავალთ, მინდა რომ რამდენიმე წუთი მივცეთ შანსი იმ ადამიანებს, რომ არ შემოვიდნენ დაწყებულ საჯარო ლექციაზე, აი გვიერდებიან და შეიძლება რაღაც ტექნიკური ხარვეზის გამო მოხდეს ისეთნაირად, რომ რამდენიმე წუთის დაგვიანებით შემოვიდნენ და ამიტომ ერთი ორი წუთი დავიცადოთ და ორ წუთში შემოგიერთებით მე თქვენ და შესაბამისად გავაგრძელებ ჩვენს სასაუბრო თემას. მადლობა და ორ წუთში დაგიბრუნდებით. დიდი მადლობა. მოდით დავიწყოთ უკვე დანარჩენებიც შემოგვიერთებიან, მაგრამ მე არ მინდა რომ ის ადამიანები ვინც დროულად შემოვიდა, რომ ვალოდინოთ ან რაიმე კუთხით დავაყოვნოთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა. შესაბამისად რომ შევთანხმდეთ გარკვეულწილად ტექნიკურ საკითხებზე, მინდა გაგაცნოთ წინასწარ, ჩვენი ფორმატი დღევანდელი არის საჯარო ლექციის. შესაბამისად ფორმატიდან გამომდინარე არ იქნება ინტერაქტივი, თუმცა მე შევეცდები რომ თქვენ მოგაწოდოთ მაქსიმალურად თეორიისა და პრაქტიკის იმპლემენტაცია და ასევე კითხვებს დავსვავ, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ კითხვებზე პასუხებს თქვენ მიიღებთ აქ, ვინაიდან არ გვაძლევა ჩვენ საშუალება იმისი, რომ გძროთ რომ თქვენგან მოისმინო ის პასუხები ფორმატიდან გამომდინარე, მე შევეცდები რომ თქვენთვის იყოს იმ კითხვებზე პასუხი, რომლებიც თქვენ შეიძლება სავარაუდოდ დაგებადოთ. დღეს მე ვისაუბრებ ადამიანის წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულზე და როგორც თქვენთვის არის ცნობილი, ადამიანის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული სისხლის სამართლის კოდექსში არის დასჯადი და აქვე ვიტყვი რომ საქართველო არის ის ქვეყანა, სადაც სისხლის კოდექსის მოცემულია ყველა ის დანაშაული კერძო ნაწილში, რომელიც ისჩება. სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, ჩვენ გვაქვს მხოლოდ ეს ერთი დოკუმენტი, SST კანონი, სადაც დეტალურად არის გაწერილი თუ რა დანაშაული არის გამოცხადებული დასჯადად.
და შესაბამისად ადამიანის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული გამოცხადებულია დასჯა და პირველივე მუხლი სისხლის სამართლის კოდექსის კერძო ნაწილში არის მუხლი 108 რომელსაც ქვია განზრახმკვლელობა და იცით თქვენ რომ ამას დიდ დანაშაული არ არსებობს ადამიანს აქვს ყველაზე ძვირფასი მისთვის მინიჭებული სიცოცხლე რომლის წარმოების უფლება არავის არ აქვს თუმცა არსებობს გამონაკლისები და ამ გამონაკლისებს ჩვენ დღეს გავივლით გამონაკლისი ნიშნავს იმას რომ შეიძლება ადამიანს მოუსწრაფოს სიცოცხლე მოკლა ადამიანი და ამისთვის პასუხი არ აქვს აი ესეთ რაღაცასაც ითვალისწინებს სისხლის სამართლის კოდექსი და ჩვენ განვიხილავთ ძალიან საინტერესო მაგალითებს და შესაბამისად ნათელი გახდება თქვენთვის თუ რაზე მაქვს საუბარი და რას გულისხმობ. აქვე გეტყვით რომ მე მექნება საუბარი ზოგადად როგორც თეორიაზე, ასევე შევეცდები რომ პრაქტიკაზე ვისაუბრო, რამდენადაც ფორმატი მომცემს საშუალებას და დრო და აქვე გეტყვით რომ აუდიტორია არის ძირითადად იურისტების, თუმცა გვესწრებიან არა იურისტებიც და შევეცდები რომ ჩვენი საჯარო ლექცია იყოს ყველასთვის ძალიან საინტერესო და რაც თავარია შედეგის მომცემი რომ ჩვენი დღევანდელი ლექციის შემდეგ ჩვენი ცოდნა და ჩვენი თავი უფრო მეტი იყოს ვიდრე ლექციაზე შემოსვლამდე როგორც გითხარით სისხლის სამართლის კოდექსში პირველი მუხლი გახლავთ განზრახმკვლელობა და ეს არის 108 მუხლი და რას ნიშნავს განზრახმკვლელობას 108 მუხლი ზოგადად ეძახიან მარტივ მკვლელობას ანუ მარტივ მკვლელობა ნიშნავს რომ მას არ აქვს რაიმე დამამძიმებელი გარემოება და აქ არის მხოლოდ პირად ურთიერთობების საფუძველზე დამყარებული მკვლელობა და შესაბამისად საუბარი არის იმაზე რომ აქ რაიმე დამამძიმებელი გარემოება არ არის. როგორც კი დამამძიმებელი გარემოება გაჩნდება, 108 მუხლი გადაიქცევა 119 მუხლად და შესაბამისად თუ რა დამამძიმებელი გარემოება აქვს მკვლელობას შესაბამისი კვალიფიკაცია მიეცემა უკვე. რას ნიშნავს დამამძიმებელი მკვლელობა? დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი მკვლელობა. ზოგჯერ ამას კვალიფიციურ მკვლელობასაც უწოდებენ. აი ამ ყველაფერს ჩვენ მიმდინარე ლექციის ფარგლებში გავიგებთ და თითეულს შევეცდები რომ მაგალითები დაგიხსნათ თუ რა იგულისხმება თითეული დამამძიმებელი გარემოების ქვეშ. მანამდე კი მინდა გითხრათ რომ 108 მუხლი რომელიც ეგრეთ წოდებული მარტივი მკვლელობა არის სისხლის სამართლის კოდექსში როგორც გითხარით 108 მუხლია და მისი სანქცია გახლავთ 7-დან 15 წლამდე. აი წარმოიდგინეთ რა მხელა ლუფტი არის მის შორის, ესე იგი მინიმალური სასჯელი გახლავთ 7 წელი. ანუ მოსამართლეს 7 წლის ქვევით მინიმალური სასჯელი ნიშნავს ამას, რომ 7 წლის ქვევით არ შეუძლია დაუნიშნოს სასჯელი, ხოლო მაქსიმალური სასჯელი არის 15 წლით თავისუფლების აღკვეთა. და ეს იმას გულისხმობს უკვე რომ აქ არაერთგზისობა ან რაიმე სხვა არ მოიეზრება. არაერთგზისობა თუ არის და არაერთგზისობა ნიშნავს რომ წინათ თუ აქვს ჩადენილი მკვლელობა და კვლავ ჩაიდენს მკვლელობას ესეთი ადამიანი 108 მუხლით ვერ დაიჯდება და ის უკვე დამამძიმებელ გარემოებებში გადადის, ანუ სიტყვა დამამძიმებელი ნიშნავს რომ უფრო ძიმე რაღაცასთან აქვს საქმე და უფრო ძიმე მდგომარეობაში ჩაიდინა. მკვლელობა აი ამაზე არის საუბარი. 108 მუხლის გამოძიების დროს პრაქტიკული თვალსაზრისით რომ გავაკეთოთ ხაზგასმა და მისი იმპლემენტაცია თეორიის რომ მოახდინოთ, აუცილებელი არის მოტივის დადგენა და ზოგადად მკვლელობის საქმეებში მოტივის დადგენა არის ერთ-ერთი ძირითადი მნიშვნელოვანი ფაქტორი გამოძიების დროს. როდესაც მოტივი დგინდება, მოტივს მიყვება მერე დანაშაულის კვალი და მოტივიდან გამომდინარე თუ ვის უნდა და პირველ რიგში საგამოძიებო ორგანომ რა უნდა დაადგინოს, რომ ვინ არის პიროვნება, ვინც არის მოკლული და ვის სურდა სავარაუდოდ ამის მოკლა. და აქედან გამომდინარე უკვე მერე უნდა გაყვეს ამ ხას
და შესაბამისად მოტივიდან გამომდინარე დადგინდება იქ უკვე განზრახულობა არის, სიცოცხლის მოსპობა არის გაუკვირებლობით, განზრახულობა არის დამამძიმებელ გარემოებაში თუ რასთან გვაქვს საქმე. ამიტომ თავარი არის მოტივის დადგენა. რაც შეეხება განზრახულობას, განზრახულობა მაშინაც გვექნება ჩვენ ზოგადად, როდესაც მაგალითად ადამიანი გეუბნება თვითონ რომ მოდი მე მომკალი ან მე თანახმავარ რომ შენ მომკლა მე გთხოვ რომ ჩემი პრობლემებს ვეღარ უძლებ და გამომასალმო ამ პრობლემებს და ასე შემდეგ ამ შემთხვევაშიც ანუ სხვერპლის თხოვნით მკვლელობა რომ ციხოს ამ შემთხვევაშიც გვექნება მკვლელობა და რაზეც უნდა გამომახვილოთ ყურადღება შესაძლებელია ურთიერთშეთანხმებით კვლელობაც და რას ნიშნავს ეს რომ როდესაც დაზარალებულის თანხმობა მოიპოვება ესეთნაირად რომ მოდი მაგალითად ორი ადამიანი შეთანხმდება იმაზე რომ მოდი შენც მოიკალი თავი და მეც მოვიკლავ თავს ორი ადამიანი შეთანხმდება თვითკვლელობაზე მაგრამ ერთი რომ მოიკლავს თავს მეორე გადაიფიქრებს თვითკვლელობას აი ესეთი ურთიერთშეთანხმებით კვლელობაც არის კვლელობა და უნდა დაკვალიფიცირდეს კვლელობით აი რა შეეხება კვლელობის პარალელს 117 მუხთან 117 მუხლი გახლავთ სისხლის სამართლის კოდექსში უკვე ჯანმრთელობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის პირველივე მუხლი არის და ნიშნავს ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას ანუ ადამიანს სურს რომ მეორე ადამიანს დაუზიანოს ჯანმრთელობა განზრახ მძიმედ და არა მისი მოკვლა სურს თავარი განსხვავება აქ არის განზრახვა. კვლელობის დროს ქსურს ამ ადამიანის მოკვლა და ქსურს ამ შედეგის დადგომა, ხოლო 117 მუხლის დროს, როდესაც ადამიანს შენ აყენებ ჯანმრთელობის განზრახ დაზიანებას და ეს არ არის მხოლოდ მუშტით მიყენებული დაზიანება, ეს შეიძლება იყოს ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული დაზიანება, ეს შეიძლება იყოს დანით, ბასრის აგნით და ასე შემდეგ, ბლაგვის აგნით და ასე შემდეგ მიყენებული დაზიანება და ამ დროს თავარი ამოსავალი მომენტი აქ არის განზრახვა რომ რასურს ამ ადამიანს სურს ამის მოკვლა თუ ამ ადამიანს სურს მისთვის ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება რატომ გავამლე პარალელი 108 მუხლისა და 117 შორის რომ და 118 შორის რომ აქ გვაქვს ბრალისომაგის ფორმა და რას ნიშნავს ბრალისომაგის ფორმა რომ როდესაც ჩვენ გვინდა განზრახ დაზიანება ჯანმრთელობის, მაგრამ ეს განზრახ დაზიანება გადაიზრდება ისეთ მდგომარეობაში, რომ გამოიწვევს ადამიანის სიცოცხლის მოსპობას და ის ადამიანი გარდაიცვლება. აი აქ არის ზუსტად რომ ადამიანს მიაყენე შენ ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება, არ გინდა მისი მოკვლა, არ გსურდა მისი მოკვლა, არ გსურდა ეს შედეგი, მაგრამ მოკვდა. და აი აქ თავარი ამოცანა არის ის ორივე მხარეს და ჩვენ ვიცით ორივე მხარე ვინ არის ბრალდების მხარე და დაცვის მხარე პროკურორი და ადვოკატი. ორივე მხარეს თავარი ამოცანა არის ის რომ ზუსტად დაადგინოს თუ სად გადის ზღვარი ამ ადამიანს სურდა ამ ადამიანის მოკვლა თუ არ სურდა. როგორც წესი პრაქტიკაში მინდა გითხრათ აქვე რომ თან გეტყვით იმ ფაქტორსაც რომ დაახლოებით 15 წელია უკვე პროკურატურის სისტემაში მუშაობ და აქედან 7 წელი ვიყავი უშუალოდ პროცესზე გამომსვლელი პროკურორი და საქმის საპროცესო ხელმძღვანელი პროკურორი, ხოლო მომდევნო 18 წელია უკვე მენეჯერულ თანამდებობაზე ვარ და უშუალოდ ვკურირებ ჩვენი საპროკურორო სამართველო მკვლელობების განყოფილებას. ანუ მთელი თბილისის მასშტაბით თუ რამე მკვლელობა მოხდა ჩვენი საპროკურორო სამართველო ახორციელებს საპროცესო ხელმძღვანელობას. და აი ამ საპროკურორო პრაქტიკის პერიოდში, ეს 15 წლიანი პრაქტიკის პერიოდში ძალიან ბევრი საქმე მქონია მე, როდესაც ზღვარი გადიოდა 108-სა და 117-ს შორის. ძალიან ბევრ ბრალდებულს შევკოდრილ ვარ, ძალიან ბევრი მკვლელობის ალბათ დაახლოებით 200-მდე მკვლელობის შემთხვევაზე მაინც ვარ ნამყოფი პირადად და აი ამ პერიოდში თუ ხდებოდა მკვლელობა, ყოველთვის ამბობდა რომ მე მოკვლა არ მინდოდა, ესეც იმ შემთხვევაში ბრალდებული თუ აღიარებდა ჩადენილ დანაშაულს,
ფაქტობრივ გარემოებებს გარკვეულწილად, მაგრამ კვალიფიკაციაზე ყოველთვის ქონდა დავა, რომ არა ბატონო, მე მოკლა არ მინდოდა მისი. მე მინდოდა მისი ჯანმრთელობის განზრახვა დაზიანება, მაგრამ ეს ადამიანი გარდაიცვალა. ანუ ყოველთვის მიდიოდა იმ კუთხით, ვინაიდან 117 მუხლის სანქცია ბევრად ნაკლებია, ვიდრე 108 მუხლის სანქცია. თან სახელწოდებასაც მიაქციეთ ყურადღება. ის არის განზრახ ყვლელობა და ყვლელობის მუხლით არავის არ უნდა ციხეს შეხვლა. და არავის არ უნდა რომ ყვლელის სახელი ერქოს. სხვა ყველა გარემოებებთან ერთად ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია. ამიტომ თუნ ყვლელობასთან გვაქვს ხოლმე საქმე, ყოველთვის დაცვის მხარე ირჩევს იმ პოზიციას და მე არ მახსენდება რომ თითო როლა გამონაკლისის გარდა რომ ეთქვას რომ კი მოკალი ღირსი იყო და მოკალი, ერთი შემთხვევა გამახსენდა ახლა რომ ფონიჭალაში მოხდა ადამიანმა ცოლი დაჭრა ძალიან ძიმეთ და დააკავეს ეს ადამიანი და როდესაც გაიგო რომ ცოლი მოკდა გაუხარდა კარგია რომ მოკდაო იმ ადამიანს არასდროს არ უთქვია რომ მე მისი ძიმე დაზიანება მინდოდა და ანასე შემდეგ ბოლომდე ამბობდა რომ კი მოკალი ვაღიარებ ჩადენილ დანაშაულს მაგრამ არ უნანობ მოსაკლავი იყო და მოკალი მისი სოფხედელობა აი ამ პოზიციით შემოიფარგლებოდა სხვა შემთხვევებში ძირითადად როგორც გითხარით ყოველთვის ამბობენ რომ მოკლა არ მინდოდა და განსაკუთრებული აქცენტი კეთდება მაშინ როდესაც გვაქვს ცდელობაზე ლაპარაკი. ცდელობა სიტყვა ნიშნავს რომ ადამიანი ეცადა ვიღაცის მოკლას, მაგრამ მისგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ვერ განახორციელა ეს. რაღაცა ხელი შეუშალა. ან იარაღში ტყვია გაუთავდა, ან ვიღაცამ დანა დააგდებინა, ან გაიქცა ან მაგალითად დაჭრა და სამავთყოფოში მიიყვანეს და ექიმმა დროულად ჩაუტარა ოპერაცია და გადარჩა. აი ამ შემთხვევაში ეს ფაქტორი განსაკუთრებულად წამოიწევს ხოლმე, როდესაც არის საუბარი იმაზე, რომ 19 არის მცდელობის მაკვალიფიცირებელი ნიშანი, ანუ წინ მუხლი ეწერება 19-108 ხოლმე. და ყოველთვის ცდილობენ დათვის მხარე და ბრალდებულები, რომ ვერსია წარმოაჩინონ ისეთნაირად, რომ აქ ყვლელობა კი არ სურდა იმ ადამიანს, არამედ სურდა მისი ჯანმრთელობის განზრახვა დაზიანება. და აი აქ მიდის ბრძოლა მხარეებს შორის, რომ გაიულოს ზღვარი, რომ ყვლელობა უნდოდა თუ ჯანმრთელობის განზრახვა დაზიანება. მოდით მე გეტყვით ახლა მაგალითს და შევეცადოთ ჩვენც, რომ პარალელი გავავლოთ და ზღვარიც კაფიო გავავლოთ თუ სად გადის ზღვარი 100-სა და 117-ს შორის. თუმცა აქვე მინდა გითხრათ რომ ესეთი რეცეპტი რომ აი ეს 108 და 117 არ არის საბოლოო ჯამში მაინც სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას, თუმცა მე შევეცდები სასამართლო და საპროკურორო პრაქტიკიდან გამომდინარე მოგიყვანოთ მაგალითები და გითხრათ რომ აი დაახლოებით აი ეს არის 108 მუხლი და ეს არის 117 მუხლი. ანუ ჯანმრთელობის განზრახვა დაზიანება რამაც სიცოცხლის მოსკობა გამოიწვია. მაგალითად, ამ გულმკერდის არეში მიაყენა სამი დაზიანება ბეს და მიატოვა შემთხვევის ადგილი და გაიქცა. ვინაიდან კორპუსებიდან შემოესმა ხმაური და ხალხის ყვირილი. დროულად მოსულმა სასტრაფო სამედიცინო დახმარებამ გადაიყვანა მე საავადმყოფოში დროულად ჩატარებულმა ქირურგიულმა ოპერაციამ მოახერხა შედეგის დადება და ბესთვის სიცოცხლის შენარჩუნება. დააკავეს ა და ა ამბობს რომ მე მისი მოკლა არ მინდოდა. მე მისი მოკლა რომ დომოდა მეოთხეჯერად დავარტყავდი დანას. მეხუთეჯერად დავარტყავდი დანას, ხელს არაფერი არ მიშლიდა. ჩვენ არ დაგვაუჭდეს რომ აქ არის საუბარი წელზევით გულმკერდის არეზია საუბარი. გულმკერდის არე მინდა გითხრათ და თქვენც იცით ძალიან კარგად რომ არის სიცოცხლისათვის აუცილებელი ორგანოების ადგილი. შესაბამისად იქ ნებისმიერმა ორგანომ შეიძლება ისეთი ფუნქცია დაკარგოს რომ მისი სიცოცხლის შენარჩუნება ვერ მოხერხდეს თუნდაც ერთი დარტყმით. და აქ გვაქვს სამი დარტყმა და
ბუნებრივი მსგავსი სიტუაციის დროს პროკურორი ყოველთვის მიდის იმ პრაქტიკით, რომ ამ ადამიანს წაუყენოს გაზრა ყოველობის წნელობა. რა თქმა უნდა, იქ მოტივი და ასე შემდეგ რიგი გარემოებები გამოძიების მიერ მოპოვებული იქნება, მაგრამ როდესაც საკითხი კვალიფიკაციაზე მიდგება, აქ არის საუბარი იმაზე, რომ სამჯერ უთხავ ადამიანს შენ გულკერდის არეში, შენ მისი მოკვლავა გადაწყვეტილი სხვანაირად არ შეიძლება რომ იყოს. შენ ვერ იტყვი იმას, მიუხედავთ იმისა, რომ ბობენ, რომ იცი რა, მე მოკლა არ მინდოდა და ეხლა მახსენდება ერთი მაგალითი, რაც მოხდა სასამართლო პრაქტიკის დროს. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ცოტა კურიოზული მაგალითია, მაგრამ აი გამახსენდა და უნდა გითხრათ. მოკლედ ადამიანმა მეორე ადამიანს ეჭვიანობის ნიადაგზე მიაყენა 42 ჭრილობა. და ამ 42 ჭრილობიდან 24 იყო შემავალი. შემავალი ნიშნავს, რომ გარეგანი ნაკვეთი ჭრილობა არ არის და უშუალოდ მოახდინა ბუნკერდის არეში შეღწევა ცივმა იარაღმა, ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში დანით იყო ჭრილობები მიტანებული. დაკავდა ეს ადამიანი, წარედგინა ბრალდება მკვლელობით, რა თქმა უნდა, და წინა სასამართლოს ხდომა იმართება სასამართლოში და დაცვის მხარე ამბობს ესეთ რამეს, რომ ბატონო მოსამართლეო, ამ ადამიანსო, ანუ დაზარალებულის, ანუ მოკლულის, მოკლა არ სურდაო. აი ესეთი რაღაცები ხდება. და აი მოსამართლემ პირდაპირ გეტყვით, რომ ვერ მოითმინა. ვერ მოითმინა ესე, სათვალე მოიხსნა, გადმოხედა ესე და ბატონო ადვოკატო, ექსპერტიზის დასკვნას გაცნობილია თო სასამართლოს სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნას, რომ ამ განცხადებას რო აკეთებთო. აი ესეთი რაღაცები ხდება პრაქტიკაში. ბუნებრივია, დაცვის მხარე ყოველთვის ცდილობს, რომ შეუსუბუქოს მისი დაცვის მხარეს მდგომარეობა, ვინაიდან 17 მუხლის პირველი ნაწილი, რომელიც არის ჯანმრთელობის გაზრა, ძიმე დაზიანება, გახლავთ 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება, 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება და შეიძლება 4 წელიც მიიღოს, ხოლო 108 მუხლის სანქცია, როგორც გითხარით, არის 7-დან 15 წლამდე და ისიც მინდა გითხრათ, ვინც არა იურისტები ესწრებით, რომ ჩვენი სისხლის სამართლის კოდექსში დანაშაულის მცდელობა და დამთავრებული დანაშაული ისჯება ერთნაირად. ანუ სანქცია მისი არის ერთი და იგივე. ანუ 7-დან 15 წლამდე ნიშნავს, რომ არის 7-დან 15 წლამდე ის ადამიანი გადარჩება თუ მოკვდება. რაც ხშირ შემთხვევაში მაგალითად საზოგადოებას უჭირს, რომ მივიდეს ამის ამოხსნამდე ხოლმე, რომ მაგალითად ნაფიცებს, თუ რატომ ისჯება მაგალითად გადარჩენის ადამიანი, ხო, რატომ უნდა დაისაჯოს ეს ადამიანი როგორც მკვლელი. და ამ დროს ძალიან დიდი დარიცხვა ჭირდება ხოლმე ბრალდების ხარეს იმისთვის, რომ დაარწმუნოს ნაფიცი მსაჯული, რომ მკვლელობის მდელობა და მკვლელობა რითი არიან კავშირში ერთმანეთთან. თუმცა ჩვენი დღევანდელი ინოვაციების, საკანონმდებლო ინოვაციების შედეგად მკვლელობის მდელობას უკვე ნაფიცსაჯულები, ზუსტად ალბათ ერთ-ერთი ფაქტორი ზუსტად ესეც იყო, აღარ განიხილავენ და განიხილავენ მხოლოდ დასრულებულ მკვლელობებს. როდესაც მაგალითად დაზიანება, ჯანმრთელობის დაზიანება მიხედია უკვე გულმკერდის ქვევით, იქ არის საუბარი უკვე იმაზე, რომ დაცვის მხარეს იყოს ბერკეტი და დაცვის მხარემ უკვე ამტკიცოს ის, რომ ამას ამ ადამიანის მოკლაროს დომნო და ბრალდებულს, ხო, მაშინ ის გულმკერდის არეში დაარტყავდა ამ ადამიანს, ან ვინუშლი და სხვასაც დაარტყავდა მაგალითად. ყოფილა შემთხვევები, რომ ჩემი საპროკურორო პრაქტიკიდან, რომ მაგალითად მანქანაში წინმა მჯდომმა, მძღოლის ადგილას მჯდომმა ადამიანმა მეორე ადამიანს ესროლა იარაღი და მოარტყა გულმკერდის არეში. და ეს ადამიანი მერე ადგა და მანქანიდან გადახტა. და რო გადახტა მანქანიდან, გაიქცა და მოხდა მისი სიცოცხლის გადარჩენა. დაცვის მხარე ამტკიცებდა, რომ ამ ადამიანს იმის მოკლა, რომ ზდომებოდაო,
იარაღში კიდევ ქონდა ტყუებიო, ანუ აი რამდენი გარემოებაა დასადგენი, აი ამას მინდა მიაქციო ყურადღება თქვენ, რომ იარაღში რამდენი ტყუია ქონდა, ერთი ტყუია ქონდა თუ როგორ ქონდა, როგორი იარაღი ქონდა, ანუ პისტოლეტი იყო თუ რევოლვერი, ან ყველაფერს აქვს მნიშვნელობა, თქვა და ჭიდის გამოცვლას მოახერხებდა თუ არა და ასე შემდეგ. და აი ამ ვერსიით მიდიოდა, რომ ქონდა ტყუები და შესაბამისად შეეძლო მისი მოკვლა, მაგაინდან გადმოსვლაც სროლაც და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ საქმეზე არ გაიზიარა სასამართლომ დაცვის მხარის ვერსია და ამ საქმეზე დადგა მკვლელობის მდელობით განაჩენი. ყველა გარემოება უნდა იქნეს დადგენილი, როდესაც მკვლელობასა და ჯანმრთელობის განზრახვის დაზიანებას შორის უნდა გაივლოს ზღვარი. ისეთი გარემოებებიც უნდა იქნეს დადგენილი, რომ მოტივი რა ქონდა, ჩუბის დროს დანას როგორ იქნებდა, შეიძლება გულკერდის არაში იქნებდა, მაგრამ ამ დროს ამ ადამიანმა მოახდინა ამისი მოგერიება და შემთხვევით მოხვდა ფეხში. და შესაბამისად ამიტომ მიიღო მან ფეხში დაზიანება. ან მაგალითად დაუმისდა გულკერდის არაში იარაღი, მაგრამ უცბად ინსტინქტურად ხელი ჩამოართმევინა დაბლა, ან დაუჭირა ხელი და მოხდა გასროლა და მიიღო დაზიანება საზარდულის არეში. დაუზიანდა მაგალითად არტერია და საიდანაც ძლიერი სისხლდენის შედეგად გარდაიცვალა. აი ამ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფაქტობრივი გარემოებების დადგენას. მაგალითად მიაყენა დანით 15 ჭრილობა, მაგრამ სიკვდილი გამოიწვია ისეთმა ჭრილობამ, რომელიც ფეხში ქონდა მორთმული. დანარჩენი 15 ჭრილობიდან 10 ჭრილობა იყო გულმკერდის არეში, თუმცა შემავალი არ იყო. აი ამ დროს უკვე რა თქმა უნდა, როდესაც თუ არტერია დაუზიანდა ფეხში და აქ ერთი დარტყმა არ გვაქვს და არის 15 დარტყმა და ადამიანი როცა მეორე ადამიანს 15 ჯერ ურტყავს, მიუხედავად იმისა, რომ ის შემავალი შესაძლებელი არ იყოს, რა თქმა უნდა, აქ უკვე მკვლელობასთან საქმე და არა ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებასთან. აი ეს იყო მოკლედ, რომ თქვენთვის დამენახებინა ზღვარი სად გადის დაახლოებით, რომ გავმიჯნოთ განზრახვა და გაუფრთხილებლობა ერთმანეთისაგან, გავმიჯნოთ მკვლელობა და ჯანმრთელობის მძიმე დაზიანება და ასევე ნაკლებად მძიმე დაზიანება იმით, რომ გაგველო ეგრეთ წოდებული ზღვარი მათ შორის, თუ რა შემთხვევაში არის მკვლელობა და რა შემთხვევაში არის ჯანმრთელობის განზრახვა დაზიანება. ეხლა მე მინდა ძირითადად დანაშაულის დამამძიმებელ გარემოებებზე მოკლედ გესაუბროთ და შემდეგ უკვე განვავრცობ თუ რა დამამძიმებელი გარემოებები გვაქვს, მოკლედ გეტყვით. ეს გახლავთ პირველი პუნქტი არის ძევლად ხელში ჩაგდებასთან დაკავშირებით, მეორე პუნქტი გახლავთ ისეთი საშუალებით, რომელიც განზრახ უქმნის საფრთხეს სხვათა სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და მიაქციეთ ყურადღება სლაიდებს და ნახატებს და სურათებს. სხვა დანაშაულის დაფარვის ან მისი ჩადენის გაადვილების მიზნით ძირითადი მეოთხე ნაწილი გახლავთ წინასწარი შეცნობით ორსული ქალის მიმართ და აქ მინდა ორი სიტყვით გეტყვით, რომ ორსულობის ვადა და ნაყოფის სიცოცხლის უნარიანობას აქვს მნიშვნელობა და ორსულობა უნდა შეცნობილი იყოს, თუ წინასწარ არ იცის იმ ადამიანმა, რომ ის ორსულად არის. წინასწარ მიმართ ხულიგნური ქვენაღწობით, რასობრივ რელიგიური, ეროვნული ან ეთნიკური შეუწყნარებლობის გამო, ჯგუფურად ორი ან მეტი პირის მიმართ. განსაკუთრებული სისასტიკით, ანგარებით ან შეკვეთით, ცხერკლის სხეულის ორგანოს ნაწილის ან ქსოვილის გადაენერგვის ან და სხვაგვარად გამოყენების მიზნით, არაერთგზის ჩადენილი მკვლელობა ცხერკლის ან მისი ახლონათესავის სამსახურეობრივ საქმიანობასთან საზოგადოებრივი მოვალეობის შესრულებასთან დაკავშირებით. და სიახლე გვაქვს ის, რომ მეორე ნაწილს დაემატა გენდერის ნიშნით და ოჯახის წევრის მიმართ. ეს ნიშნავს, რომ ოჯახის წევრის მიმართ ადრე თუ იყო 11 პრიმა 100 მუხლი და ისჯებოდა 7-დან 15 წლამდე, დღეს უკვე თუ ადამიანი ოჯახის წევრის მიმართ ჩაიდენს ამ დანაშაულს, უკვე ნიშნავს, რომ ეს არის დამამძიმებელ გარემოებაში, რომლის სანქციაც
ბევრად არ ემატება 112 მოცულს. ესე იგი, გაზრა ყოველობა დამამძიმებელი გარემოებებში გახლავთ 119 მოკლი, ანუ 112-ს მომდევნო მოკლი და შესაბამისად როგორც გითხარით, პირველი იწება ძევლად ხელში ჩაგდებასთან დაკავშირებით. აქ მინდა გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ ყოველთვის გვაქვს ჩვენ დანაშაულთა ერთობლიობა, თუ მოხერხდა ძევლად ხელში ჩაგდება, ანუ ძევლად ხელში ჩაგდება სისხლის სამართლის კოდექსი არის 154 მუხლი, ან 329 მუხლი, რომელიც გულისხმობს ტერორისტული მიზნით ძევლად ხელში ჩაგდებას, რაც თქვენთვის კარგად ცნობილია მოედავნენ ზუგდიდის მოვლენების დროს, გადაკვალიფიცირდა 154 მუხლი 329 მუხლზე და ზუსტად ამ კვალიფიკაციას ედავებიან. და შესაბამისად, აი ამ დროს, როდესაც ძევლად იგდებ ვიღაცას ხელში, აი ამ დროს თუ შენ ყვლელობა ჩაიდინე, ნიშნობა არ აქვს ეს ყვლელობა ძევალი იქნება თუ სხვა პირი, პოლიციელი ან ვიღაცა, ვინც ხელი შეგიშალა შემთხვევით გამოჩენილი მოწმე, რომელიც შეეცადა, იმიტომ კი არ მოკალი, რომ დაგეფარა და ის მოწმე არ გამختارიყო თვითხლილოლი, არამედ იმიტომ მოკალი, რომ ხელი შეეძლო შეეშალა შენთვის, რომ ძევლად წინააღმდეგობა გაგიწია, ან მსგავსი რაიმე განახორციელა. აი ამაზე არის საუბარი, აქ გვექნება ესე იგი 119 მუხლი ძევლად ხელში ჩაგდება და ასევე მასთან ერთად კვალიფიკაცია, ორივე კვალიფიკაცია, თუ ტერორისტული მიზანია გვექნება 329 მუხლი, თუ არ არის ტერორისტული მიზანი, მაშინ 154 მუხლი და ძევლად ხელში ჩაგდებაზეც ორი სიტყვი გეტყვით, იმიტომ რომ ერთი მაკვალიფიცირებელი გარემოება, რომ ძევლად ხელში ჩაგდება, რამაც გამოიწვია სიცოცხლის მოსპობა. და რომ განვასწავლოთ ეს ორი მუხლი ერთმანეთისაგან, რომ აქ არის გაზრახვა და სხვა პირზე არის ლაპარაკი, რომ ძევლად ხელში ჩაგდებასთან დაკავშირებით სხვა პირი იქნა მოკლული, ხოლო იქ იმ დროს თვითონ ძევალი გარდაიცვალა. თვითონ ძევალი გარდაიცვალა, მაგრამ იქ ძევალი გარდაიცვალა, იქაც ბრალი ზორმაგი ფორმაა, რომ მისი სიცოცხლის მიმართ განზრახვა არისო იმისი, რომ ის ძევალი მოეკლა. მისი სიცოცხლის მიმართ იყო გაუფრთხილებელი დამოკიდებულება და ის გაუფრთხილებლობის შედეგად მოკვდა. მაგალითად, ძევალი ჩაიყვანეს სარდაფში, სიბნელეში და ამ ძევალს ისე რომ მაგალითად გამტაცებლებმა საერთოდ არ იცოდნენ, რომ სიბრელი შიში ქონდა, მაგალითად გული გაუსკდა და არანაირი მოკვლა არ სურდათ მისი, იმიტომ რომ პირიქით ფულის წყარო იყო ის და იმითი ფული უნდა გამოემოშავებინათ, ან მაგალითად ასთმა ქონდა და იქ სარდაფში შეეხუთა სული ისე რომ ამათმა საერთოდ არ იცოდნენ და ამ ყველაფერმა გამოიწვია მისი სიკვდილი. აი ესეთი შემთხვევის დროს გვაქვს ჩვენ ძევლად ხელში ჩაგდებასთან დაკავშირებით, რა ძევლად ხელში ჩაგდება, რამაც გამოიწვია სიცოცხლის მოსპობა, ხოლო 119 მუხლის დამამძიმებელი გარემოება არის, როდესაც ძევლად ხელში ჩაგდებასთან დაკავშირებით ვიღაცას კლავ. იმიტომ რომ ის ან წინააღმდეგობას გიწევს, ან გადაგიღობა, ან ასე შემდეგ. და აქ არა გვაქვს ჩვენ სხვა დანაშაულის დაფარვის ან გაადვილების მიზნით შემთხვევა, ვინაიდან კონკრეტულად ძევლად ხელში ჩაგდებასთან დაკავშირებით კლავ შენ და ეს უკვე მაკვალიფიცირებელია, ვინაიდან თვითონ ძევლად ხელში ჩაგდება არის ერთ-ერთი ძალიან საშიში დანაშაული. შემდეგ მოდის ისეთი საშუალებით, რომელიც განზრახვის საფრთხეს სხვა სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას და აქ თქვენ გახსოვთ, რომ იქ ასაფეთქებელი მოწყობილობა მქონდა დახატული და ზუსტად ამაზეა ლაპარაკი, რომ თუ ეხლა ადამიანს შენ ასაფეთქებელი მოწყობილობით კლავ, ხო? შესაბამისად იქ უშვებ, რომ შეიძლება სხვასაც დაუზიანდეს სიცოცხლე ან ჯანმრთელობა. მაგალითად, როდესაც ტრანსპორტში ან აუდიტორიაში უნდა ვიღაცის მოკლა ადამიანს და იქ შეაგდებს ასაფეთქებელ მოწყობილობას, ამ შემთხვევაში ბუნებრივია ის უშვებს იმის შესაძლებლობას, რომ იქ გარდა იმისა შეიძლება სხვასაც მიადგეს ან ჯანმრთელობის დაზიანება მინიმუმ, ან შეიძლება სხვაც იქნეს მოკლული. აი აქ მინდა ყურადღება გაამაყვილოთ იმას, რომ თავი არ არის შედეგი, რომ სხვები დაზიანდებიან თუ არ არის არ დაზიანდებიან. თავი აქ შედეგი არ არის. თავი არის განზრახვა
რომ როდესაც ადამიანი იქ შეაგდებს ლიმონკას სატრანსპორტო საშუალებაში ან აუდიტორიაში ან ნებისმიერ ოფისში ან ასე შემდეგ, თავარი არის განზრახვა. შეიძლება არც არავინ არ დაზიანდეს, არც ის ადამიანი არ მოკვდეს, ვისი მოკლაც უნდა. მაგრამ ამ შემთხვევაში გვექნება მკვლელობის მცდელობა ისეთი საშუალებით, რომელიც განზრახ უქმნის საფრთხეს სხვათა სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას. როგორც გითხარით, თავარი არის აქ ხერხი და არ არის შედეგი, ვითარება. დანაშაულთა ერთობლიობა გვექნება იმ შემთხვევაში, თუ ეს ადამიანი მოკვდა და სხვებმა მიიღეს ჯანმრთელობის დაზიანება. თუ ორი ადამიანი მოკვდა, აქ იქნება დანაშაულთა ერთობლიობა და გვექნება ორი ან მეტი პირის მიმართ ჩადენილი მკვლელობა, ხოლო ვისაც რა დანაშაულის ვისაც რა ჯანმრთელობის დაზიანება მიადგა, ყველა მისი დაზიანების ხარისხის მიხედვით დაკვალიფიცირდება. თუ 10 კაცი დაზიანდა და ორი მოკვდა, იქნება ორი ან მეტი პირის მიმართ განზრახ მკვლელობა, ხოლო 8 ადამიანმა ზოგმა თუ მიიღო ჯანმრთელობის წინა დაზიანება, იმასთან მიმართებაში იქნება ჯანმრთელობის წინა დაზიანება, ვიღაცამ თუ მიიღო ჯანმრთელობის ნაკლებად წინა დაზიანება, იმასთან მიმართებაში იქნება ჯანმრთელობის ნაკლებად წინა დაზიანება, ვიღაცამ თუ სულ დაზიანება მიიღო, იმასთან იქნება ჯანმრთელობის სუბუქი დაზიანება. რაც შეეხება გამონაკლის, ანუ აი ასაფეთქებელ მოწყობილობას რო ვახსენებ ჩვენ, აქ მარტო ასაფეთქებელი მოწყობილობა არ არის. აქ შეიძლება იყოს მაგალითად ქუჩაში ვიღაცის მოკვლა გინდა და გაუხსენი ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღით, მთელი მიაყოლე სროლების რიგითობა გაუშვი და დააცხრილე ზედ 30 ტყვია მაგალითად, ხო? აი ამ დროს უკვე საფრთხე შეიქმნა იქ, როდესაც მაგალითად რუსთაველზე შენ ცეცხლს გახსნი ავტომატით, ბუნებრივია იქ უკვე საფრთხე შეიქმნა. ან მაგალითად სანადირო თოფს როისთვის, რომელიც საპანტიც იშლება, ხო? და იქ შეიძლება ვიღაცა დაზიანდეს, აქ ეს საფრთხე არსებობს უკვე. შეიძლება არც არავინ არ დაზიანდეს, მაგრამ თვითონ საფრთხე უკვე და ვითარება არის შესაძლებელი, რომ აქ ჩვენ გვაქვს კვლელობა ან კვლელობის მცდელობა ისეთ საშუალებით, რომელიც განზრახ უქმნის საფრთხეს სხვათა სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას. ხოლო უკაცრავად კითხვა მაქვს, შეიძლება კითხვა პასუხის რეჟიმი სამწუხაროდ არ იქნება, იმიტომ რომ დრო ძალიან ცოტა გვაქვს. დრო ძალიან ბატონო ბატონი იოსებს. და შესაბამისად ეს არის საჯარო ლექცია და მე ამაზე თავიდან ვახსენე, რომ ჩვენ ინტერაქტივი არ გვექნება და კითხვები, რაც დაისმევო, სავარაუდო დასასმელი კითხვები, იმას მე გავწერ პასუხს. შესაბამისად, როდესაც ადამიანის მოსაკლავად ასაფეთქებელი მოწყობილობის გამოყენება მოხდება უკაცრიელ ადგილას, მაგალითად უდაბნოში ან ტყეში, სადაც სხვა არავინ არ არის და უბრალოდ ხეზე მიაბავ და მე ლიმონკას დაუმაგრებ იქ, ესე რომ ვთქვათ, ამ შემთხვევაში ეს არ გვექნება, ვინაიდან აქ საფრთხე სხვების ჯანმრთელობისთვის ან სიცოცხლისთვის არ შეუქმნია. რა შეეხება თრალი მცირე კალიბრიანი შაშხანით, როდესაც ატეხს უმისამართო სროლას ხალხმრავალ ადგილას და მოკლავს ერთ ადამიანს, აქ გვაქვს არაპირდაპირი განზრახვით ჩადენილი მკვლელობა და შესაბამისად აი ეს მომენტი, რომ ადგილი აქვს სხვათა სიცოცხლის ან ჯანმრთელობის დაზიანების საფრთხის შექმნას. აქვე მინდა გითხრათ, რომ მკვლელობა რომ განვასხვაოთ ტერორისტული აქტისაგან, სადაც აფეთქებაზე არის საუბარი, აქ თავარი მიზანი გახლავთ. და მიზანი ტერორისტული აქტის იცით თქვენ რაც არის, რომ იქ არის სახელმწიფოზე ზემოქმედების მიზანი. და როცა კონკრეტულად პირადი მოტივი არის, აქ უკვე მიზანი ვერ იქნება. და შეგახსენებთ მე, როდესაც გივით არგამაძის მკვლელობის მცდელობა მოხდა, რომ გივით არგამაძის მანქანა როდესაც აფეთქეს, მაშინ იყო ესეთი ვერსია მათ შორის დაზარალებულის მხრიდან, რომ აქ იყო ტერორისტული აქტი, რომ პოლიტიკურ თანამდებობაზე თავდასხმა იყო, მაგრამ იქ განოძიება წავიდა მისი პირადი მოტივით, რომ უშუალოდ გივით არგამაძის მოკვლა სურდა და არა სახელმწიფოზე ტერორისტული მიზანი, და ეს საქმე დაკვალიფიცირდა 1919 მუხლის შესაბამისი დანაზოგი კვალიფიკაციით. რაც შეეხება სხვა დანაშაულის დაფარვის ან მისი ჩადენის გაადვილების მიზნით, დამნაშავემ უნდა ჩაიდინოს ან ჩაიდინა და ფარავს დანაშაული და შესაბამისად ნიშნულობა არ აქვს ადამიანმა, რომელმაც მოკლა აი ამ მოტივით, ნიშნულობა არ აქვს ის მის მიერ ჩადენილ დანაშაულს ფარავს,
მისი შვილის მიერ ჩადენილ დანაშაულს ფარავს, მისი მეგობრის მიერ ჩადენილ დანაშაულს ფარავს, თუ მისი მეზობლის თუ სხვის მიერ ჩადენილ დანაშაულს ფარავს. აი ეს იქნება სხვა დანაშაულის დაფარვის ან მისი ჩადენის გაადვილების მიზანი. რაც შეეხება გაადვილებას, გაადვილება ნიშნავს, რომ ჯერ უნდა მოკლას ვიღაცა და მერე იქნეს დანაშაული ჩადენილი. და აქაც მნიშვნელობა არ აქვს, თვითონ უნდა ჩაიდინოს დანაშაული თუ სხვა უნდა ჩაიდინოს დანაშაული. თავარი ამან ამ მოტივით მოკლას, რომ მაგალითად დარაჯი თუ არ მოკლეს, ისე ვერ შევლენ საწყობში. თუ დარაჯს მოკლავენ, მერე უკვე გზახსნილი აქვს, გასაღებს აიღებენ, ჩვეულებრივ შევლენ და მათ ამ ნივთების გამო დანაში ხელს აღარავინ ვერ შეუშლის. აი ამ მოტივით და ესეთ სიტუაციაში და ესეთ ვითარებაში საქმე გვაქვს დანაშაულის გაადვილების მიზნით ჩადენილ მკვლელობასთან. აქვე მინდა გითხრათ, რომ ამ კოდექსში რამდენიმე გრადაცია გახლავთ. ესე იგი, პირველი გრადაცია არის, რომ გვაქვს სიტყვა ახლო ნათესავი და ასევე გვაქვს სიტყვა ოჯახის წევრი. და მინდა გითხრათ, რომ ახლო ნათესავი და ოჯახის წევრი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისაგან და ჩვენ გვგონია, რომ ოჯახის წევრი შეიძლება არ იყოს ვიღაცა, ამ დროს შეიძლება იყოს. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე სიტუაციები, როდესაც ახლო ნათესავი ოჯახის წევრიც არის, დამთხოვები არის. და აი ეს მინდა უბრალოდ რომ გაგაცნოთ, ესე იგი ამ კოდექსში ახლო ნათესავად მიიჩნევა შობელი, შვილებელი, შვილი, მინდობით ასაზრდელი, პაპა, ბებია, შვილიშვილი, და-ძმა, მეუღლე. ყურადღება მიაქციეთ, მეუღლის მშობლებზე აქ არ არის საუბარი. არც სიძეზე, არც რძალზე. აქ არ არის საუბარი. ეხლა ვნახოთ რა არის და ვინ არის ოჯახის წევრი, რას ამბობს ამაზე სისხლის სამართლის კოდექსის მე-11 პრიმა მუხლი, რომლის დანიშნულებაც არის სტატისტიკური მიზნები, რომ აი ამ მუხლით უნდა მოხდეს აუცილებლად დაკვალიფიცირება, თუ ოჯახური დანაშაული არის ჩადენილი, აუცილებლად ნებისმიერ მუხლს ეწერება წინ 11 პრიმა და შესაბამისი მუხლი. მიუხედავთ იმისა, რომ 119 მუხლს დაემატა ისეთი ნაწილი, როგორიც არის ოჯახის წევრის მიმართ და ფაქტიურად მოიცავს ამ ყველაფერს სტატისტიკური მიზნებიდან გამომდინარე, წინ მას აუცილებლად უნდა დაეწეროს 11 პრიმა ტირი 119 მუხლის მეორე ნაწილის შესაბამისი ქვეპუნქტი. და ოჯახური დანაშაული ნიშნავს ოჯახის ერთი წევრის მიერ ოჯახის სხვა წევრის მიმართ ამ კოდექსით ამ დანაშაულისათვის ჩადენას და შესაბამისად უნდა მიეთითოს ამ მუხლზე, როგორც გითხარით, და ამ კოდექსის მიზნებისათვის ოჯახის წევრად ითვლება დედა, მამა, პაპა, ბებია, მეუღლე, შვილი, გერი, ნაშვილები, მინდობით აღზრდელი, შვილებელი, შვილების მეუღლე, მინდობით აღზრდელი, დედობილი, მამობილი, შვილიშვილი და ძმა, მეუღლის მშობელი, სიძერძალი, ყოფილი მეუღლე. სიძერძალი, მინდა ყურადღება გაამახვილოთ, რომ აქ იგულისხმება შვილის ქმარი და შვილის ცოლი. აქ არ იგულისხმება დის ქმარი ან ძმის ცოლი. ვინაიდან ესე რომ იყოს, მაშინ იქნებოდა ასევე ჩვენ გვაქვს მაზლი, ასევე ესეთი ტერმინი ქართულში, ასევე გვაქვს მული და ასე შემდეგ. მაგრამ აი ზუსტად ამ სიძერძალში იგულისხმება შვილის ცოლი და შვილის ქმარი. ყურადღება გაამახვილეთ, ოჯახის წევრი ასევე არის ყოფილი მეუღლე. ასევე სანამ ეს მუხლი შემოვიდოდა, მეუღლე ითვლებოდა მხოლოდ ქორწინებაში რეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი პირი, მაგრამ აღნიშნულმა ცვლილებამ და ნოვაციამ ქორწინებაში ყოფად გამოაცხადა ასევე პირები, რომლებიც არც ჯვარდაწერილები არიან, არც მაგალითად ხელი აქვთ მოწერილი. გადაწყვიტეს, რომ ერთად იცხოვრონ. და საზოგადოების თვალში ისინი აღიქმებიან როგორც ცოლქმარი. მაგალითად, ადამიანები თუ გადაწყვიტეს ერთად ცხოვრება და ცხოვრობენ მაგალითად ორი კვირის განმავლობაში, ხო? და თუ მათ შორის მოხდება კონფლიქტი და ამ კონფლიქტის დროს ერთ-ერთი მიაყენებს ფიზიკურ შეურაცხყოფას, აქ უკვე გვექნება საქმე ოჯახურ დანაშაულთან. და ოჯახური დანაშაული ისჯება უფრო მკაცრად, ვიდრე ჩვეულებრივ დანაშაულად. სისხლის სამართლებრივი პოლიტიკა
საქართველოში ოჯახური დანაშაულის მიმართ არის ძალიან კაცრი. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს, რომ იცოდეთ. ასევე უყურეთ ყოფილი მეუღლე ხომ თქვით, არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი პირი ხომ თქვით და მისი ოჯახის წევრები. ანუ ყველა ეს არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი პირის დედობილი, მამობილი, დედა და ძმა და ასე შემდეგ. ყველაფერი ის, რაც ზემოთ ჩამოთვალეთ. ოღონდ აქ არ ეხება ყოფილს. არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი პირი შეიძლება ყოფილი იყოს, თუმცა მისი ოჯახის წევრები ყოფილები ვერ იქნება. ანუ ყოფილი არარეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი დედის მიმართ ძალადობას თუ განახორციელებ, ოჯახური დანაშაული არ არის. მეორე ზრუნველი მხარდამჭერი აგრეთვე ნებისმიერი სხვა პირი, რომელიც მუდმივად ეწევიან ან ეწეოდნენ ერთიან საოჯახო მეურნეობას და აი აქ სხვა პირები, რომლებიც მუდმივად ეწევიან ან ეწეოდნენ ერთიან საოჯახო მეურნეობას, ხო? კანონდებელმა ფაქტიურად რომ არ დაეტოვებინა რაიმე ლაფსუსი ან რაღაცა ეგრეთ წოდებული ლაზეიკა პირი მოაქცია ისეთ მდგომარეობაში, მაგალითად მეგობრებიც, რომლებიც შეიძლება თვეები ცხოვრობდნენ ერთად და ეწეოდნენ ერთიან საოჯახო მეურნეობას, ერთიან საოჯახო მეურნეობა ნიშნავს, რომ საჭმელს ერთად ყიდულობენ, კომუნალურ გადასახადებს ერთად იხდიან, ერთიანი ერთი მაციوارი აქვს, ერთად ამზადებენ, ერთად ცხოვრობენ, მოკლედ ერთად რა და ისინი რომ არ ცხოვრობდნენ მე რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში და თუ შემდეგ ამ პირებს შორის მოხდება ურთიერთობის დაძაბვა და შესაბამისად ფიზიკური შეურაცხყოფა, აქ უკვე გვექნება საუბარი ეწეოდნენ ერთიან საოჯახო მეურნეობას და ესეთი პირები ითვლებიან ოჯახის წევრებად. ეს მინდოდა მეტყვა. ახლა მე მინდა გადავიდე ასმიათე მუხლზე, როგორც გახლავთ ყვლელობა მსხვერპლის თხოვნით და თქვენიცით რომ ამას ეგრეთ წოდებულ ევთანაზიასაც ეძახიან, რომ ადამიანს ბევრი ვერსია არის ამის თავობაზე, რომ უფლება აქვს რომ საკუთარი სიკვდილი თვითონ განსაზღვროს, შესაბამისად უფლება აქვს რომ მოითხოვოს მისი სიკვდილი, მაგრამ საქართველოში ეს გახლავთ დასჯადი ქმედება, რომ ადამიანმა რაც არ უნდა გთხოვოს, რაც არ უნდა დაჟინებით გთხოვოს, რომ ის მოკლა, ეს სისხლის სამართლის კოდექსით ისჯება, თუმცა გახლავთ შემამსუბუქებელი გარემოება იმ კუთხით და მისი სანქცია არის რა თქმა უნდა ბევრად ნაკლები და მთავარი ამოსავალი წერტილი აქ არის, რომ თხოვნა იყოს დაჟინებული მისი ნამდვილის ნების შესაბამისად, ანუ ნამდვილად უნდა თხოვოს, ისე კი არა მონკალი და შენ დაჟინებული თხოვნა გაქო და მიხვიდე და მოკლა. ამაზე არ არის აქ საუბარი. დაჟინებული და ნამდვილი ნება უნდა იყოს და ასევე ამ ყველაფერს წინ უნდა უძღოდეს ძლიერი ფიზიკური ტკივილისაგან გათავისუფლების მიზანი. პრობლემები მაქვს და მონკალი. ულიერა დეპრესიულ მდგომარეობაში ვარ და მომკალი. და ამ შემდეგ ეს არ არის ამის შემოსუნთქებელი გარემოებები. შემოსუნთქებელი გარემოებები არის მხოლოდ მომავდავის ძლიერი ფიზიკური ტკივილისაგან გათავისუფლების მიზანი. რომ შენ იმით ოკლავ ამ ადამიანს, რომ ტკივილებისგან იტანჯება ეს ადამიანი, მაგრამ ტკივილებისგან რო იტანჯება ეს ადამიანი, შენ იმის უფლებას არ გაძლევს, რომ ეს ადამიანი მოკლა. აი ამ ტკივილებისგან რო იტანჯება დაჟინებულად გთხოვს, რომ გაათავისუფლო შენის ტკივილებისაგან და ასევე ეს დაჟინებული თხოვნა უნდა იყოს მისი ნამდვილი ნება. ნამდვილი ნება უნდა იყოს, საგონებაზე უნდა იყოს ის ადამიანი, რომ ეს ყვლელობა დაკვალიფიცირდეს ყვლელობად, როგორც სპორტის თხოვნა. გაზრა ყვლელობა უეც არის ძლიერი სულიერი აღელვების მდგომარეობაში. ეს გახლავთ ყვლელობა, რომელსაც აფექტს ეძახიან, აფექტურ მდგომარეობაში ჩადენენ ყვლელობას და გვაქვს ესეც შემამსუბუქებელ გარემოებებში, რომ მისი სანქცია შედარებით დაბალი არის ვიდრე ჩვეულებრივი ყვლელობის და კანონდებელმა გაითვალისწინა, რომ ადამიანი ადამიანია, რობოტი არ არის. რომ უცებ შეიძლება სულიერად ძლიერ აღელვებულ მდგომარეობაში არ მოხდეს.
ეს ყველაფერი კი შეიძლება გამოიწვიოს დამნაშავის ან მისი ახლონათესავის მიმართ სკვერპლის მიერ მართცა წინააღმდეგო ძალადობა. ძიმე შეურაცხყოფა, ამ ხან ძიმე ამორალურმა ქმედება მაგრეთვე სკვერპლის არერგზის მართცა წინააღმდეგო ამორალური ქცევით გამირობებულმა ფსიქიკურმა ტრავმებმა. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აფექტს შეიძლება ორი ან მეტი პირის მიმართაც ქონდეს შემთხვევა. და აქვე მინდა გითხრათ, რომ აფექტს შესაძლებელია ქონდეს ასევე მცდელობა. რომ შენ გააკეთე ეს აფექტურ მდგომარეობაში ჩაიდინე მცდელობა, მაგრამ გადარჩა. შესაძლებელია, რომ ქონდეს მცდელობა. ეს მინდოდა, რომ დაგემახსოვრებინა თქვენ. დედის მიერ ახალშობილის განზრახ ყოლალობა, რომელიც რამდენადაც ამორალური არ უნდა იყოს, კანონდებელმა მაინც გაითვალისწინა ის ფაქტორი, რომ შესაძლებელია შობიარობისას და აქ მთავარი მომენტი გახლავთ, რომ შობიარობისას ან უმალვე შობიარობის შემდეგ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ შობიარობა იმდენად დიდ ტრავმასთან არის დაკავშირებული, რომ ამ დროს დედან ჯანსაღ ფსიქიკაზე არ არის. და ამიტომ დაუშვა კანონდებელმა ეს ყველაფერი. უმალვე ნიშნავს, რომ მალევე რაღაც საათები, ეხლა ორი დღის მერე მოკლა, ეს უკვე უმალვე აღარ არის. ის არის ჩვეულებრივი კვლელობა და აქ ყურადღება მინდა გაამახვილოთ იმ ფაქტზე, რომ პირველ მშობიარობაზე არის აქ საუბარი. მეხუთე მშობიარობაზე და თუნდაც მეორე მშობიარობაზე ამ მუხლით და ამ შემაფსუკებელი გარემოებით ეს კვალიფიკაცია ვერ იქნება. კვლელობა აუცილებელი მოგერიების პარგლების გადაცილებით და მოვედით იქ, სადაც მე თქვენ გითხარით და შეგპირდით და დაგპირდით იმაზე, რომ გეტყვით გამონაკლისებს, სადაც კვლელობა შეიძლება არ იყოს დაშალი და ყურადღება გაამახვილეთ, ნახეთ თვითონ მუხლის სათაურით. კვლელობა აუცილებლად ნიშნავს, რომ თუ შენ ფარგლებში ჩაჭდები და ამ ფარგლებს არ გადააცილებ, მაშინ არ დაიშჯები. და ანუ არსებობს ისეთი შემთხვევები, როდესაც კვლელობა აუცილებელი მოგერიების ფარგლებში შესაძლებელია ჩაიდინო. მაგრამ თუ გადააცილებ, აქ თავი გარემოება უნდა დაადგინოს გამოძიებამ ის, რომ ფარგლებში იყო თუ არა აუცილებელი მოგერიება და მე რა პროპორციულ ზომას გადაამეტე. ანუ ადამიანს ჯოხი რო უჭირავს ხელში, ავტომატი არ უნდა დააცხრილო. აი ამაზე აქ საუბარი, პროპორციაზეა საუბარი, ხო? თუ პროპორციულად გამოძიებამ დაადგინა გარემოება, რომ ფარგლებს გადააცილე, აი აქ თუ იმყოფები მოგერიების ფარგლებში იმ მომენტში და მერე არაპროპორციული ზომა გამოიყენე, აი ამ მუხლით დაკვალიფიცირდება მხოლოდ. თუმცა შესაძლებელია, როგორც გითხარით, კანონდებელი უშვებს, რომ თუ ფარგლებში მოხდება მკვლელობა და გამოძიება დაადგენს, რომ იქ არაპროპორციული ზომა არ ყოფილა, მაშინ შეიძლება მკვლელობა საერთოდ არ დაიშალოს. და მკვლელობას კონდეს გამონაკლისი. ბევრი შემთხვევაა ესეთი. აი შემდეგი შემთხვევა გახლავთ, მაგალითად, მკვლელობა დამნაშავის შეფრობისათვის აუცილებელი ზომების გადაცილებით. თუ ზომებს არ გადააცილებ, ბუნებრივია ამ შემთხვევაში აღნიშნული მკვლელობა არ ჩაითვლება დასჯადად. მაგალითად, როდესაც დამნაშავის აყვანა ხდება, პოლიციელმა გააკეთა გამოთხილებელი გასროლა, იქიდან გაუხსნეს ცეცხლი და შესაბამისად მოხდა აქედანაც ცეცხლის გახსნა და ამ ცეცხლის გახსნის დროს დაიღუპა დამნაშავე. თუ გამოძიება დაადგენს, რომ სხვა გამოსავალი არ იყო იქ და რომ არა ის, შესაბამისად მოხდებოდა იგივე ამ პოლიციელის სიცოცხლის მოსკობა და ლიკვიდაცია, შეიძლება ჩაჯდეს ჩვეულებრივ აუცილებელი ზომებში და არ მოხდეს სამკვლელობის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის დაკისრება ამ საქციელისთვის. და აქ მინდა ყურადღება გაამახვილოთ იმ ფაქტორს, რომ აუცილებელი ზომების ფარგლებში და აუცილებელი მოგერიების ფარგლებში ადამიანი იმყოფება მაშინაც, როცა მაგალითად გაქცევით შეუძლია უშველოს თავს. შეუძლია გაქცევა, მაგრამ არ გაიქცა და მან ფარგლებში ჩაიგინა თუნდაც ეს კვლელობა. აი ამ მომენტშიც აუცილებელ ფარგლებში იმყოფება. რაც შეეხება
115 მუხს ორი სიტყვით მინდა ამ მუხზეც დაგელაპარაკოთ და ეს მუხლი გახლავთ თვითკვლელობამდე მიყვანა, თვითკვლელობამდე ან თვითკვლელობის წამდე მიყვანა, მსხვერპლისად მუქარით ან სასტიკი მომპრობით ან მისი პატივის ან ღირსების სისტემატიური დამცირებით. მინდა გითხრათ, რომ ეს მუხლი გარდა ამ ყველაფრისა არის ძალიან მუშა მუხლი და პრაქტიკაში თქვენ თუ დაინტერესდებით და მოიძიებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ სტატისტიკას, ნახავთ, რომ აი ამ მუხლით გამოძიება ძალიან ბევრ საქმეზე არის დაწყებული. და ერთი შეხედვით შეიძლება გაუჩნდეს ადამიანს იმის გაცდა, რომ საქართველოში მოსახლეობა მიდრე კიდე არის თვითკვლელობისკენ. და აქ მუხლის სათაურიდან გამომდინარე, ყურადღება გამახვილეთ, რომ თვითკვლელობამდე ან თვითკვლელობის წამდე მიყვანა არის, ანუ თუ ადამიანი თავის მოკვლას ცდის და გადარჩება, მაინც 115-ია და აქ წინ 19 არ ეწერება, და ხოლო თუ ადამიანი გარდაიცვლება, ჩვეულებრივ 115 არის, თუ დადგინდება, რომ აი ამ ყველაფერს ადგილი ჰქონდა, სხვერპლისადმი მუქარას ჰქონდა ადგილი, სასტიკ მოპყრობას ჰქონდა, ან და მისი პატივის ან ღირსების სისტემატიური დამცირებას ჰქონდა, და იცით, თქვენ პრაქტიკაში ხშირად ხდება ამ მუხლის კვალიფიკაცია, თუნდაც ბაჩალიაშვილის საქმე რომ გავიხსენოთ და შემდგომ გამოძიების წარმოება ამ მიმართულებით. რატომ არის ამ მუხლით სტატისტიკური რიცხვი მაღალი, მინდა ორი სიტყვით გითხრათ. ესე იგი, წარმოვიდგინოთ ესეთი შემთხვევა, რომ ადამიანი ცხოვრობს მარტო სახლში და შესაბამისად ერთხელაც აღარ გამოჩნდა. 2-3 დღის მერე მეზობლები უკვე დაინტერესდნენ, არავის არ უნახია ეს ადამიანი და გადარეკეს, გადმორეკეს თუ ვინმე ყურადღებას აქცევდა ამ ადამიანს და აღმოაჩინეს, რომ ბოლოს ტელეფონის გათიშული აქვს, არავინ არ შეხმიანებია და ასე შემდეგ. გამოიძახეს სამაშველო სამსახური, გატეხეს ბინის კარები, შევიდნენ და ნახეს, რომ საწოლში არის გარდაცვლილი. თუ ამ ადამიანს დაზიანებები არ აღენიშნება სხეულზე და პრაქტიკაში მინდა იცოდეთ, რომ სხეულზე დაზიანებები და გვამთან ახლოს არავინ არ მიდის, სანამ სასამართლო სამედიცინო ექსპერტი არ მოვა და სანამ სასამართლო სამედიცინო ექსპერტი არ დაათვალიერებს მის სხეულს და მის გვამს, მანამდე ვერავინ ვერ მიდის გვამთან, იმიტომ რომ არ მოხდეს რაიმე მტკიცებულების, მომავალი მტკიცებულების დაზიანება და მოხდეს სრულყოფილი სურათის აღდგენა. სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა შეიძლება მისი მდებარეობიდან გამომდინარე ძალიან ბევრი რამე განსაზღვროს. მაგალითად, განსაზღვროს, რომ ადამიანი ცოცხლად დაიწვა თუ მოკლეს და მერე დაიწვა. შესაბამისად, იცის სასამართლო სამედიცინო ექსპერტმა და არსებობს ვერსიები, რომ როდესაც ცოცხლად წვა ადამიანს, ის სიმწრისაგან იღებს ბოქსიორის პოზას და მოხრილ მდგომარეობაში რჩება, მერე უკვე ხოლო დამწვარი ადამიანი ფორმას აღარ იცვლის. იცით თქვენ, უბრალოდ მოკლულ ადამიანს როდესაც დაწვა. აი კონკრეტულად ამ შემთხვევაში, როდესაც სასამართლო სამედიცინო ექსპერტი მოვა და აღმოაჩენს, რომ ამ ადამიანს დაზიანებები არ აქვს, იქ მკვლელობა არის გამორიცხული. ერთი შეხედვით, რა თქმა უნდა, სხეულზე გარეგან დაზიანებები არ აქვს. და იცით თქვენ, რომ არის პრაქტიკაში ისეთ შემთხვევები, რომ ვიღაცა გარდაიცვლება, ვიღაცა შეიძლება ქუჩაში წაიქცეს და თავი დაარტყას და მკვლელობასთან არ აქვს საქმე. რითი უნდა დაიწყოს გამოძიება? პრაქტიკაში იწყებენ აი ამ მუხლით, რათა დადგინდეს, რომ ხომ არ ქონდა ადგილი დანაშაულის ჩადენას. შესაბამისად, როდესაც დაიწყება 115 მუხლით გამოძიება, დათვალიერდება შემთხვევის ადგილი, მოხდება გვამის სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზას გადასვენება და მერე სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა პათანატომიური ექსპერტიზის ჩატარების დროს დაწერს დასკვნას, რის შედეგად გარდაიცვალა, რა არის სიკვდილის მიზეზი. არის პრაქტიკაში შემთხვევები, როდესაც გვიან აღმოაჩენენ ხოლმე, მაგალითად ზამთარში ძალიან ჭირს, იმიტომ რომ ზამთარში იცით თქვენ ტემპერატურა დაბალია და როდესაც ესე მოხდება,
შეიძლება ვერ მიადევნონ თვალი ამ ადამიანის ცხოვრებას მეზობლებმა და უკვე რო გამოთვება სუნი როცა გამოვა კორპუსიდან ან ბინიდან უკვე ამ შემთხვევაში ხდებიან ხოლმე ხდებიან მეზობლები რომ იქ რაღაცა ვერ არის საქმე კარგად და ამ დროს გამოიძახებენ ხოლმე და უკვე გوامი გახწნენ მდგომარეობაში იმყოფება და შორს წასულია უკვე ყობა და როდესაც ესეთი მდგომარეობა არსებობს შორს წასული ფობის გამო შორს წასული ფობის გამო ექსპერტიზა სიკვდილის მიზეზ უმეტეს შემთხვევაში როგორც წესი დიდ პროცენტის შემთხვევაში ვერ ადგენს ძალიან სამწუხაროდ რაოდენა ძალიან სამწუხაროდ არ უნდა იყოს ყოფილა შემთხვევები მაგალითად დაწყებულა გამოძიება მაგალითად გაჩენილა ხანძარი ხანძრის დროს აღმოუჩენია დამწვარი გვამი და ბუნებრივია დაწყებულა გამოძიება 115 მუხლით ან 197 მუხლით მეორე ნაწილით და მესამე ნაწილით და შესაბამისად ექსპერტიზას უთქვია რომ ამ გვამს აღენიშნებოდა შემოვალი ჭრილობები ან მაგალითად ცეცხლდასროლი ჭრილობები როდესაც დამწვარი გვამის გაკვეთა მოხდა აღმოჩენილი იქნა იქ ესეთი შემოვალი ჭრილობები და ბუნებრივია მომხდარა მისი მერე შემდგომ კვალიფიკაციის შეცვლა და გადაყვანა სხვა კვალიფიკაციაზე აი ეს მინდოდა მეთქვა 115 მუხლზე ორი სიტყვით ეხლა მე მინდა გითხრათ სიცოცხლის მოსკოვაზე გაუფრთხილებლობით ამაზე თითქმის მქონდა საუბარი რომ თავარი მომენტი აქ არის გაუფრთხილებლობა და განზრახვა მაგრამ ჩვენ როგორც ვიცით ყველა განზრახვა ვიცით ორნაირი პირდაპირი და არაპირდაპირი და არაპირდაპირი განზრახვის გამიჯნა გაუფრთხილებლობისაგან არის თავარი ამოსავალი წერტილი მკვლელობასა და 115 მუხლს შორის რომ გავავლოთ პარალელი და რომ გავავლოთ განზრახვა არ უნდა ქონდეს ამ ადამიანს მისი მოკვლის აი ხშირ შემთხვევებში არის ხოლმე საუბარი აი მაგალითად გახმაურდა ესეთი საქმე თუ თქვენ გახსოვთ აღდგომა დღეს პოლიციელი კეიფობდა თავის საკუთარ სახლში მე ნასვამ ადამიანმა მოახდინა იარაღიდან გასროლა და მეორე კორპუსში მოკლა ადამიანი რომელიც უყურებდა ტელევიზორს აი აქ მსჯელობა იმაზე რომ სიცოცხლის მოწყობა გაუფრთხილებლობით თუ არაპირდაპირი განზრახვით მკვლელობა არის სუფთა წმინდა წყლის ტვინების ჭიდილი და ვინ როგორ წარმოაჩენს თავის გარემოებებს პროკურორი იტყვის რომ ეს იყო პოლიციელი მან ძალიან კარგად იცოდა რომ რა იარაღი ეჭირა ხელში მან ძალიან კარგად იცოდა რომ თუ ესე პირდაპირ მიმართულებით ისროდა იარაღს შესაძლებელია მის იარაღიდან გასროლილი ტყვიას მიეღწია რომელიმე კორპუსამდე და იქ გამოეწვია სავალალო შედეგი ხოლო ადვოკატი იტყვის იმას რომ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჩვენ არა გვაქვს არაპირდაპირი განზრახვით მკვლელობა ვინაიდან ამ ადამიანს საერთოდ არ სურდა გონებაში და წარმოუდგენლად მიაჩნდა რომ ამ ხელა მანძილზე 300-400 მეტრის მოშორებით მის ტყვიას შესაძლოა გამოეწვია მომაკვდინებელი შედეგი და აი ამ ბრძოლის შედეგად ვინ უფრო წარმოადგენს თავის ვერსიას ის გამოიმარჯვებს და იმის ვერსიას დაიჯერებს მოსამართლე ვინ უფრო მეტკიცებულებას დადებს და ვინ უფრო დამაჯერებელი იქნება განსაკუთრებით თუ საქმეს განიხილავს ნაფიცი მსაჯულები და ბუნებრივია ნაფიცი მსაჯულები დაიჯერებენ იმის ვერსიას ვინც უფრო იქნება მეტად თავდაჯერებული და უფრო მეტი მყარი მტკიცებულებებით წარმოდგენილი ნუ ამას დამამძიმებელი გარემოებაც აქვს რომ შეიძლება ორი ან მეტი პირის მიმართ მოხდეს ეს ყველაფერი ეხლა მე შემოგთავაზებ პატარ-პატარა ტესტებს რომელსაც ალბათ აუდიტორიაში რო ყოფილიყავით მოახდენდი თქვენი პასუხების მოხსნას მაგრამ ამ შემთხვევაში პასუხებს მე თვითონ შემოგთავაზებ ეს ტესტები არის იქიდან გამომდინარე რაზეც მე ვისაუბრე ძირითადად რომ გავამყაროთ ჩვენს მიერ მიღებული ცოდნა დღევანდელ ლექციის შედეგად გახლავთ ესეთი გიორგი ნაკაშიძეს სურდა შურისძიების ნიადაგზე მოეკლა ლევან შიხაშვილი რუსთაველის გამზირზე ხალხრავა ადგილას მან მანქანაში შენიშნა ერთად ფლომი შიხაშვილი და პავლოვი
ნაკაშიძეს პავლოვის მოკვლა არ სურდა, მაგრამ ხელყუმბარა მაინც ესროლა მანქანას. რის შედეგადაც ორივე დაიღუპა და აკვალიფიცირეთ გიორგი ნაკაშიძის ქმედება. შესაბამისად, მე როგორც ვიცი, თქვენ უკვე დარწმუნებული ხართ, რომ აქ არის ორი ან მეტი პირის კვლელობა ისეთი საშუალებით, რომელიც საფრთხეს უქმნის სხვათა სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას. შემდეგი, იაშვილმა ააფეთქა თავის სუპერმარკეტი დაზღვევის მიღების მიზნით. შენობის მეორე სართულზე ცხოვრობდა ლოგინად ჩავარდნილი მოხუცი, რომლის სიკვდილი იაშვილს არ სურდა, მაგრამ უშვებდა სიკვდილის გარდაუვალობას. და გარდაუვალობა ნიშნავს, რომ როდესაც განზრახვის დროს შენ რაღაცას უშვებ გარდაულად, ეს ნიშნავს, რომ საქმე გვაქვს პირდაპირ განზრახვასთან. შეაფასეთ იაშვილის ქმედება მკვლელობის ნაწილში. დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი მკვლელობა პირდაპირი განზრახვით. და აქ არანაირი არაპირდაპირი განზრახვა არ აქვს. აბაშიძე მრავალსართულიანი კორპუსის ფანჯრიდან გადააგდო გადამწვარი უთო. გადაგდებამდე ფანჯარაში გადაიხედა და ეზოში არავინ იდგა. აბაშიძე დარწმუნებული იყო, რომ აღარავინ გამოივლიდა, რატო უნდა გადააგდო უთო მრავალსართულიანი კორპუსის ფანჯრიდან, მაგრამ ხდება ესეთებიც. დარწმუნებული იყო, რომ აღარავინ გამოივლიდა, მაგრამ უთო თავში დაეცა შემთხვევით გამოვლილ ბჟალავას, რომელიც დაიღუპა. აბაშიძეს სასამართლომ დააკისრა სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოწყობისათვის. მარტებულია თუ არა სასამართლოს გადაწყვეტილება. დიახ, რადგან აბაშიძემ ჩაიდინა გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოწყობა. დანელია მძიმე ეკონომიკური მდგომარეობის გამო სულიერად შეწუხებული იყო, რის გამოც ხშირად გული უწუხდებოდა. იგი ყოველდღე დაჟინებით თქვა ნათესავ კვირკველიას, სულიერ ტკივილებისაგან გასათავისუფლებლად სიცოცხლე მოესწრაფებინა მისთვის. რაზედაც კვირკველია დათანხმდა და დანელიას სიცოცხლე მოუსწრაფა. როგორ დაკვალიფიცირდება კვირკველიას ქმედება? კვლელობად, რა თქმა უნდა, კვლელობად, ვინაიდან როგორც ნახეთ თქვენ, აქ არის სულიერ ტკივილებზე ლაპარაკი. სულიერ მდგომარეობაზე და არა ფიზიკურ ტკივილებზე და არ არის მომაკვდავი ასევე. მოქალაქე ღვინჯილიას ყოველ ღამით ეკარგებოდა ქათმები. დილით კი ეზოს ბოლოს მათ ბუმბულს პოულობდა. ერთღამეს მას საქათმიდან ხმაური შემოესმა. მას ეჭვი არ შეპარვია, რომ საქათმეში მელიან სხვა რომელიმე მტაცებელი ცხოველი იმყოფებოდა. გააღვიძა თავის სრულწლოვანი შვილი და ორივემ საქათმის მიმართულებით გაისროლეს, ისე რომ საქათმე არ შემოწმებია, ჩორიდანაც კი. აღმოჩნდა, რომ საქათმის ახლოს ეზოში შემთხვევით შემოსული თვრალი მამაკაცი იმყოფებოდა, რომელიც სროლის გამო ადგილზე გარდაიცვალა. როგორ უნდა დაკვალიფიცირდეს მამაშვილის მოქმედება? თითეული პასუხს აგებს გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოწყობისათვის. შარაძე სურდა შური ეძია ცხოვრებაძეზე. ცხოვრებაძის მოსაკლავად მან დაიქირავა მოისტრაფიშვილი. მოისტრაფიშვილმა მოკლა ცხოვრებაძე, რის სანაცვლოდ შარაძისგან მიიღო 10000 დოლარი. შარაძე დაიჯება შეკვეთით კვლელობის წაკითხარებით ჩადენილი კვლელობის თიან ადგილში მიმავალებისათვის დახმარების გაწევის მიზნით ბოლი გადმოვიდა მანქანიდან და ნახა, რომ დაზრალებული მისი მეზობელი იყო, რომლის კვლელობაც მას დიდი ხნის წინათ ჰქონდა ჩაფიქრებული. აღნიშნულის გამო მძღოლმა შეგნებულად დატოვა მეზობელი სიცოცხლისათვის სახიფათო მდგომარეობაში და მიიმალა. დაზარალებული დაჯახებიდან რამდენიმე წუთში გარდაიცვალა. სამედიცინო ექსპერტიზით დადგინდა, რომ დაღუპულს ვერანაირ დროულ სამედიცინო დახმარება ვერ გადაარჩენა. დააკვალიფიცირეთ მძღოლის უმოქმედობა. აქ მძღოლმა ჩაიდინა წინასწარი შეცნობით უმწევ მდგომარეობაში მყოფი კვლელობის წვლილობა და რატო? კვლელობის წვლილობა იმიტომ, რომ ის ადამიანი მაინც მოკვდებოდა და ვერ გადაარჩენა მისი დროული გადაყვანა სამათყოფოში. კვლელობა იმიტომ, რომ განზრახვა ჰქონდა და ეს, რომ მეზობელი არ ყოფილიყო და ჩვეულებრივი ადამიანი ყოფილიყო და
მას მიეტოვებინა ეს შემთხვევა შიშის გამო, მაშინ გვექნებოდა საქმე 128 მუხლთან, რომელიც არის განსაცდელში მიტოვება. მაგრამ ვინაიდან ეს მეზობელი იყო, რომლის მოკვლის განზრახვას დიდი ხნის წინ ჩაფიქრებული, აღნიშნული გამო დატოვა ის შეგნებულად სიცოცხლის საფათო მდგომარეობაში და უმცირო მდგომარეობაში. და ამიტომ არის მცდელობა ესეთი პირის, იმიტომ რომ მან არ იცოდა, რომ ეს ყველაფერი მოხდებოდა და მოკვდებოდა რამდენიმე წუთში. სამეცნიერო დაწესებულებაში გვიან ღამით სიცოცხლის საშიშ მდგომარეობაში მყოფი ავადმყოფი მიიყვანეს. მორიგე ექიმმა მიღებაზე უარი განაცხადა იმ მიზეზით, რომ ავადმყოფის სიკვდილი მას დიდი ხანია სურდა, რადგან იგი მისი მიოსისხლე მტერი იყო, მართლაც ავადმყოფი დაუხმარებლობით გარდაიცვალა, რითიც ექიმი კმაყოფილი დარჩა, როგორ დაკვალიფიცირდება ექიმის ქმედება. აქ სპეციალურად დავტოვე ეს პუნქტები, ვინაიდან თქვენთვის დამენახებინა, რომ რამდენი ვერსია შეიძლება ჰქონდეს ამას. ავადმყოფში განსაცდელში მიტოვება, სიცოცხლისათვის საშიშ მდგომარეობაში ჩაყენება, უმწეო მდგომარეობაში მყოფის კვლელობა და ბუნებრივი აქ გვაქვს უმწეო მდგომარეობაში მყოფის კვლელობა. მოკვლის მიზნით თეთრაძემ ჯინჯიხაშვილს ჭიქაში ჩაუყარა საწამლავის საკმარისი დოზა, სანამ ეს უკანასკნელი მოკვდებოდა. მას თავს დაესხა წითლიძე და მოკლა პისტოლეტიდან გასროლით. დააკვალიფიცირეთ თეთრაძის და წითლიძის ქმედება. ძალიან საინტერესო кейსი არის. აი, მოკვლის მიზნით ჯინჯიხაშვილის ჭიქაში ჩაყრილი საწამლავის საკმარისი დოზა ყურადღება მიაქციეთ. ძალია ეს საკმარისი დოზა. მაგრამ ჯერ არ იყო იმ დოზას არ ქონდა ნამოქმედარი, რა დროსაც წითლიძესაც უნდოდა ამის მოკვლა და სანამ საწამლავი იმოქმედებდა და ბუნებრივია წითლიძემ არ იცოდა, რომ მას საწამლავი დალია, ხო? თორე ხوار დაესხმებოდა თან. დაესხა თავს და პისტოლეტიდან გასროლით მოკლა. და რა ვერსიებია? ორივე მათგანი პასუხს აგებს ყოლელობისათვის. და ესეთი ტესტები თქვენ შეიძლება შეგხვდეთ ნებისმიერ გამოცდაზე. ორივე მათგანი პასუხს აგებს ყოლელობისათვის. ორივე მათგანი პასუხს აგებს კვლელობის მცდელობისათვის. თეთრაძე პასუხს აგებს კვლელობის მცდელობისათვის, ხოლო წითლიძე პასუხს აგებს კვლელობისათვის. თეთრაძე საერთოდ არ აგებს პასუხს, ხოლო წითლიძე პასუხს აგებს კვლელობისათვის. ძალიან ახლოს დგას ეს პასუხები ერთმანეთთან, თუმცა თეთრაძე პასუხს აგებს კვლელობის მცდელობისათვის, ვინაიდან მის საწამლავს არ გამოუწევია სასიკვდილო შედეგი, ხოლო წითლიძე, ვინაც უშუალოდ მოკლა აღნიშნული პირი, პასუხს აგებს კვლელობისათვის. კაპიტანმა იოსებ ზედგენიძემ სერჟანტ გიორგი ცირეკიძეს უბრძანა მოეკლა მისი ცოლის საყვარელი დავით ლაცაბიძე. წინააღმდეგ შემთხვევაში თვითონ მას მოკლავდა. მუკარა იყო რეალური და გარდაუვალი. გიორგი ცირეკიძემ თავის გადასარჩენად მოკლა დავით ლაცაბიძე. წინასწარი გამოძიების პროცესში გამოძიებელმა გიორგი ცერეკიძეს მიმართ საქმე შეწყვიტა მის ქმედებაში ბრალის არარსებობის გამო. იყო თუ არა კანონიერი გამოძიებლის გადაწყვეტილება. დიახ, ვინაიდან ცერეკიძე მოქმედებდა უკიდურესი აუცილებლობის მდგომარეობაში, არა ვინაიდან გამოძიებელს საქმე უნდა შეწყვიტა მართლა წინააღმდეგო გამოცხელი გარემოების გამო, არა ვინაიდან ცერეკიძე პასუხი უნდა აგოს კვლელობისათვის, დიახ, ვინაიდან ცერეკიძე იმყოფებოდა ტრაგიკული პოლიციის მდგომარეობაში. აი, ერთი შეხედვით ეს ტესტი ტოვებს შთაბეჭდილებას იმისა, რომ აქ კვლელობა არ აქვს და საქმე სწორად შეწყვიტა გამომძიებელმა. მართალია პროკურორი წვეთავს, მაგრამ кейში ესეც არის ჩადებული. თუმცა მიაქციეთ ყურადღება, აქ სიტყვა იმწუთიერი არ წერია. მუქარა იყო რეალური და გარდაუვალი, თუმცა იმწუთიერი არ იყო, რაც გამორიცხავს ყოველივე ამას და ცირეკიძემ პასუხი უნდა აგოს კვლელობისათვის. ეს მინდოდა მეთქვა დღევანდელ დღეს თქვენთვის. და იმდენად საინტერესოთ, რომ თქვენთვის ეს დრო არ ყოფილიყო მოსაწყენი და იმედი მაქვს, რომ თქვენ დღეს რაღაც ახალი გაიგეთ ან გაიხსენეთ და დღევანდელი ლექცია იყო შედეგიანი. მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის, რომ ამდენი ხანი იყავით თითქმის საათი და 10 წუთი ჩართულები ყურადღებით.
დამიტმეთ ყურადღება, გამოხატეთ ინტერესი ჩემი საჯარო ლექციის მიმართ და მე იმედს ვიტოვებ, რომ მომავალში კიდევ შევხვდებით ჩვენ ერთმანეთს და გადავიკვეთებით. დიდი მადლობა ყველას. Да, ძალიან სიამოვნებ თქვენი ესეები. ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო ლექცია იყო და ნამდვილად ბევრი საინტერესო ახალი ინფორმაცია შევიტყვეთ. მადლობა დიდი. მადლობა. ანა იოსებ, ჩვენ ვწტოვებთ იმედს, რომ კიდევ